ხუთი გადადისი იყო ნაკვეთებში, სოფელში ორი გადაცვით ნაკვეთებია, სადაც 4-3 იყო სოფელში, შიც სოფელში. სამადგულებში ნაკვეთებში იყო, აი ფარეხის ტრასასა. სადაც 5 გადადისი. Ну, а картофель вот квад ехла, სადაც შეიძლება თქვათ 15-20% დაზიანებული. მაგრამ ხილი 100% ამას. დაზღვევა მე რამდენად ვიცი ყინვაზე არ იქნება დაზღვევა, დაზღვევა ძირითადად არის სეტყვა, ქარიშხალი და წყალდიდობა. ანუ არაფერი ეს უკვე ჩვენი ზარალია და როგორც მე უნდა ბანაც შეგა. თავადი და ძვირად შევიძინეთ თესლები. იაფად გავხვიდეთ ჩვენი მოსავალი. Да, ყველაფერი გაზრდებულია და ეს სიტუაცია არის ახლა სოფელში. თქვათ, საშუალოდ სოფელში თითო ჰექტარი თესავს ოჯახი. ო, და ყველა აქ ყველა მიიღო ზარალი.